Business Code Club პირდაპირ ეთერშია. Დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარია რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრის პირველი მოადგილე თენგიზ შერგელაშვილი. მოგესალმებით ბატონ თენგიზ. მადლობა. მადლობა სტუდიაში მოგზანებისთვის. ბატონ თენგიზ, რეგიონები რომ განვითარდეს, ბუნებრივია, ამისთვის საჭირო არის ფული. ასევე ბიზნესი რომ განვითარდეს, საჭირო არის კაპიტალ დაბანდებები. საკმაოდ საკამათო იყო საკითხი აი ამ რეგიონების დაფინანსებასთან დაკავშირებით. ყოველთვის რეგიონები გამოთქვამდნენ უკმაყოფილებას მას შემდეგ, რაც საშემოსავლო გადასახადი და მოგების გადასახადი წამოვიდა ცენტრალურ ბიუჯეტში, ამბობდნენ, რომ ანუ დაფინანსებაში არის რიგი პრობლემები. რა შეიცვალა მას შემდეგ, რაც შეიცვალა ხელისუფლება? ცნობილია, რომ თქვენ დაიწყეთ რეფორმა ამ საკითხებზე. ახლა როგორ ხდება რეგიონების დაფინანსება? მოგესალმებით. მინდა გითხრათ, რომ ზოგადად თვითმმართველობების განვითარება და დეცენტრალიზაცია მრავალ ასპექტს მოიცავს და მათ შორის ერთ-ერთი არის ფისკალური დეცენტრალიზაცია, ანუ მეტი ფისკალური შესაძლებლობები და ავტონომიურობა მუნიციპალიტეტების მხრიდან. ამ კუთხით იცით, რომ საკმაოდ ცენტრალიზებული იყო 2012 წლის ჩათვლით, როგორც ფინანსური თვალსაზრისით, ასევე ადმინისტრაციული თვალსაზრისით მუნიციპალიტეტები. ჩვენ რეფორმა დაიწყეთ 13 წლიდან, კერძოდ იცით, რომ თვითმმართველობის კოდექსი მომზადდა და 2014 წელს მივიღეთ, რომლის ერთ-ერთი ასპექტი არის ფისკალური დეცენტრალიზაცია და სწორედ წელს, მაგალითად 2017 წლის 1 იანვრიდან საშემოსავლო გადასახადის გარკვეული კომპონენტი, კერძოდ მეწარმე ფიზიკურ პირთა საშემოსავლო გადასახადი სრულად რჩება მუნიციპალიტეტებს. ეს არის მთლიანად ქვეყანაში მობილიზებული საშემოსავლო გადასახადის 15%-ზე ოდნა მეტი. ჩვენ ახლა მუშაობთ ინტენსიურად, რომ 2017 წლის 1 იანვრიდან საშემოსავლო გადასახადის სხვა ნაწილის, ანუ თქვათ ხელფასიდან მიღებული საშემოსავლო გადასახადიდანაც გარკვეული პროცენტი დარჩეს. თუმცა მეორე ძალიან მნიშვნელოვანი არის ის, რომ ჩვენ ერთ-ერთი მთავარი წყარო 2013 წლამდე რეგიონებში ინფრასტრუქტურული პროექტების განსახორციელებლად იყო ეგრეთ წოდებული რეგიონში განსახორციელებული პროექტების ფონდი. თუმცა ეს იყო ერთგვარი რაღაც სარეზერვო შავი ფულის ერთობლიობა, იმიტომ რომ გაურკვეველი იყო რა სისტემით ხდებოდა პროექტების შერჩევა, დაფინანსება და მთლიანად ცენტრალიზებული იყო რეალურად გადაწყვეტილებები, აქ და ამ შემთხვევაში ეს იყო სუბიექტური. ანუ ცენტრი იღებდა გადაწყვეტილებებს, რა პროექტი დაფინანსებული იყო რეგიონში. ძირითადში იღებდა ცენტრი, იქ იყო სუბიექტური ფაქტორები, შეიძლება ვიღაც მაჟორიტარის აქტიურობას გამო იყო შედეგი, ვიღაც გამგებლის აქტიურობას და ამ მაგრამ და ახლა რა მდგომარეობა, აი მოიხსნა ეს პრობლემა მთლიანად? გეტყვით, ეს ჩვენ სამწლიანი ეტაპობრივი რეფორმა განვახორციელეთ. კერძოდ, პირველ ეტაპზე ეს იყო მუნიციპალიტეტების მიერ პროექტების წარმოდგენა და მისი განხილვის პროცედურები გაიწერა, სადაც საკრებულოც იყო ჩართული და შესაბამისად გადაწყვეტილებ პროექტების წარმოდგენის წვერთი პირველ წელს ჩვენ 2013 წელს გადავიტანეთ მუნიციპალიტეტებზე სრულად. შემდგომ ეტაპზე ჩვენ ყველა რეგიონის სტრატეგია შემუშავდა და სამოქმედო გეგმა სამწლიანი და დღეს უკვე ჩვენ იმ ეტაპზე ვართ, რომ თუ ეს არ არის ასახული რეგიონის სამოქმედო გეგმაში შესაბამისი ქულების სისტემით, შეფასების, შესაბამისი პრიორიტეტულობის განსაზღვრით, ანუ მთელი პროცედურა უნდა გაიაროს პროექტმა, დაწყებული საკრებულოზე განხილვით, მოსახლეობასთან განხილვით, ბოლოს სამხარეო სამოქმედო გეგმაში, შემდგომ უკვე ჩვენთან იხილავს უწყებათ შორის კომისია და ხდება კონკრეტული კაპიტალური პროექტების დაფინანსება. ანუ გადაწყვეტილებები ძირითადად ჩავიდა ქვედა დონეზე. სამხარეო საკონსულტაციო საბჭო კი წარმოადგენს გუბერნატორთან არსებულ ორგანოს, სადაც ძირითადი წარმომადგენლობა არის მუნიციპალიტეტებს, ანუ თვითონ მუნიციპალიტეტიდან არის გამგებელი, თქვათ, მერი, საკრებულოს თავმჯდომარე, საკრებულოს თავმჯდომარის მოადგილე, თვითმმართველობის კოდექსმა შემოიტანა ეს პირველი ინსტიტუტი, გარკვეული, ასე ვთქვათ, ერთობლივი ორგანოსი. ჩვენ ახლა წელს უკვე გავაკეთეთ ისე, რომ 5% თანადაფინანსება მუნიციპალიტეტებს მოეთხოვა სახელმწიფო ბიუჯეტის კანონიდან გამომდინარე. რატომ? იმიტომ რომ თანდათანობით ეს კაპიტალური გრანტები, რომელიც ამ ფონდიდან გაიცემა, უნდა გახდეს მათი მსხვილი პროექტების თანადაფინანსების საშუალება, ხოლო შედარებით უფრო მიმდინარე ინფრასტრუქტურული პროექტების რესურსები მათ თავად უნდა გაუშვათ. თვითონ უნდა გაუშვათ. პირველ რიგში უნდა გაუშვათ იმით, რომ მეტი საგადასახადო შემოსავლები გადაეცეს მათ. და სწორედ ამის პროცესი ჩვენ დავიწყეთ 2007-8 წლის შემდგომ. არანაირი ნაბიჯი ფისკალური დეცენტრალიზაციის კუთხით არსებითი არ გადადგმულა, ყოველ შემთხვევაში საგადასახადო შემოსავლების მუნიციპალიტეტებისთვის მიკუთვნების კუთხით, და ამ მხრივ წელს გადაედგა პირველი ნაბიჯი და ფიქრობთ, რომ 17-18 წელს გადაედგმება დამატებითი ნაბიჯები. ამაზე ჩვენ ინტენსიურად მუშაობთ. აქ არის ერთი ძალიან მნიშვნელოვანი პრობლემა, რომელსაც რო არ შევეხოთ, არ შეიძლება. არის გარკვეული საფრთხე ცენტრალურ ხელისუფლებაში პირდაპირ რისკის შეგრძნება. და რა არის ეს რისკი? რომ ეს სახსრები ხომ არ წავა უმეტესწილად ადმინისტრაციულ ხარჯებში. სწორედ ამიტომ ჩვენ
გარკვეული სამართლებრივი რეგულაციები შემოვიდათ, რომლითაც მუნიციპალიტეტებს ექნება გარკვეული ჩარჩოები, რომლითაც დამატებით გაჩენილი ფინანსური სახსრების მიმდინარე და ადმინისტრაციულ ხარჯებში წარმართვის შესაძლებლობა არ ექნება და ფაქტიურად მას ექნება საშუალება, რომ ის თავისი ინფრასტრუქტურული პროექტები განახორციელოს. ეს არ ნიშნავს იმას, რომ არ დარჩება რეგიონული განვითარების ფონდი, იმიტომ რომ მსხვილი პროექტები, ინტერმუნიციპალური შინაარსის პროექტები უკვე უნდა მოხდეს დაფინანსება, თანადაფინანსება. Да, родитан მოხდება ეს აკაუნტებული სრულება, რომ თავიდან იქნეს აცილებული, თქვა, დაფინანსების ადმინისტრაციულ ხარჯებში გადანაწილება. მე მიგიგეთხათ, რომ ცირე სრულება, რომელიც დროებით ნორმა შემოაქვს პირველი მოსმენით პარლამენტში სწორედ 2 კვირის წინ ირად მე გავიტანე ჯერ კერცხლა ჩატარებულა და ანუ გარკვეული ერთი ცვლილება, რომელიც დამატებით გაჩენილ საკუთარ შემოსავლებს ის მხოლოდ კაპიტალურ ხარჯებში მიმართვის უფლებას აძლევს მუნიციპალიტეტს, ეს ცვლილება უკვე დაზრულა პარლამენტში, თუმცა ჩვენ დამატებით რეგულაციებს შემოვიდეთ უკვე უშუალოდ მუნიციპალიტეტის სისტემაში შემავალი აიპებთან მიმართებაში. თავად თვითმმართველობის კოდექსში ჩვენ შევზღუდეთ საშტატო რიცხოვნება მუნიციპალიტეტების და შრომის არაზღაურების ფონდის მიმართება მთლიან ხარჯებთან. ანუ ნენელა ჩარჩოები იქნება ისეთი, რომ ერთის ხრივ არ დავარგოთ ადგილობრივი თვითმმართველობის ევროპული ქარტია, რომელიც განსაზღვრავს იმ გარანტიებს ავტონომიურობისა და მეორე ხრივ რაღაც თამაშის წესები დავადგინოთ, რომლითაც ჩვენ არ მივიღებთ ისეთ სურათ, რომ ბევრი არგუმენტები დარჩეთ იმ ხალხს, რომელსაც ეშინია პირდაპირ თქვა ფინანსური რესურსების გადაცემა მუნიციპალიტეტებს და ხშირ შემთხვევაში არგუმენტებიც აქვთ, იმიტომ რომ თუ ნახავთ იქ ცალკეულ სურათს შტატებთან მიმართებაში პრობლემები ბაზარს არის. ჩვენ გვაქვს ევროკავშირმა დადებითად შეაფასა, ვთქვათ, ეს პროექტები და 100% მოგანიჭათ, ხო, თუ არ ვცდები, თუ 100 ქულა მოგანიჭათ და ეს 1000 გზარო გაკეთდა, ანუ ამ პროექტზე რო ვისაუბროთ. მოდით, ვთქვათ, ახლა რაზე არის საუბარი? ევროკავშირთან ჩვენ გვაქვს შეთანხმება რეგიონული განვითარების პროექტი, რომელიც მრავალკომპონენტიანია, ეს არის ამოცანების გარკვეული მატრიცა. მასში ერთ-ერთი იყო სწორედ ამ რეგიონული განვითარების ფინანსური ინსტრუმენტების განვითარება და მასში, როდესაც ჩვენ მართლაც 4 წელიწადში არანაირი სისტემა არ ქონდა, ჩვენ სრული სისტემა ამ რეგიონული კაპიტალური გრანტებისა შექმნით. მეორე მხრივ თავრობამ დაამტკიცა რეგიონული განვითარების პროგრამა, სადაც თავი მოუყარა ყველა ტიპის ხარჯებს, რომელიც რეგიონებში მიდის, როგორც ამ ფონდიდან, ისევე მუნიციპალური განვითარების ფონდიდან, ისევე სამინისტროების ბიუჯეტებიდან, მუნიციპალური ბიუჯეტებიდან, ავტონომიური რესპუბლიკის ბიუჯეტიდან და ასე შემდეგ. და შექმნა ამ პირველი ევროპული, ერთ-ერთი პირველი ევროპული ტიპის დოკუმენტია რეგიონული განვითარების პროგრამა, იმიტომ რომ იცით, რომ ამ 25 წლის განმავლობაში ბევრი დოკუმენტი იქნებოდა, რომელიც არ ქონდა რესურსული ნაწილი, იყო მხოლოდ რაღაც სადღეგრძელოების ერთობლიობა. აქ ყველა ღონისძიება, რაც დაგეგმილი არის ამ სამწლიან პროგრამაში, რომელსაც რომ მიიღო, მიწერილი აქვს პირდაპირ ის რესურსი, რომელიც წარო და რა რესურსით უნდა მოხდეს დაფინანსება. ანუ სრულად გამჭირვალეა ეს პროცესი. არა მარტო გამჭირვალეა, მას აქ ინდიკატორების სისტემა ძალიან რთული არის, ამის ანგარიშგების სისტემა ევროპული სტანდარტებით არის და მინდა გითხრათ დღესაც კი მაგალითად გასული წლის ანგარიშის სამუშაო ტარდება რამდენიმე სამინისტროსთან ერთად, ყველას თავისი ნაწილი აქვს განსაკუთრებელი რთული ინდიკატორების სისტემა და ევროკავშირი ცდილობს რომ შექმნას ეს სისტემა ჩვენთან. რატო? იმიტომ რომ დღეს ჩვენ ამ კაპიტალურ გრანტებს გავცეთ მხოლოდ საბიუჯეტო სახსრებიდან. შეიქმნას შესაძლებლობა საიმისოთ, რომ სახვალიოთ ჩვენ მივიღოთ ევროკავშირიდან მათი საგრანტო რესურსები. ამისთვის მას სჭირდება აქ გარკვეული სისტემა, ჩვენ პირობით ამას ჭურჭელს ვეძახით ხოლმე, რომელიც დაწყებული იმით, რომ დაფუძნებული იქნება ყველა პროექტი სტრატეგიული განვითარების დოკუმენტებს, მათ შორის სტრატეგიულ გეგმას რეგიონის, რომელიც ჩვენ გვაქვს, სამოქმედო გეგმას, პროექტების შერჩევა, მოქალაქეების ჩართულობა, ზეგავლენა მის მოსახლეობაზე, ცხოვრების დონეზე, ეკოლოგიურ გარემოზე, სოციალურ გარემოზე და ამავდროულად გადაწყვეტილების მიღების ობიექტური მექანიზმი და შემდგომ უკვე განხორციელება და შეფასება. ეს არის სრული ციკლი, ეს არის ის სტანდარტები, საითკენაც ჩვენ მივდივართ. ანუ ეს სტანდარტი ჩვენ უკვე გვაქვს დასრულებული, ამაზე მუშაობა თუ მივდივართ. ჩვენ სტანდარტების შექმნისკენ ძალიან მნიშვნელოვანი ნაბიჯები გვაქვს გადადგმული, განსაკუთრებით პრინციპში ახლა ხდება აპრობირება უკვე შეფასების სისტემის, ან შედეგების შეფასების სისტემის და ეს ამოცანა შესრულებული გვაქვს. თუმცა ის დასრულდება ამაზე მთლიანად მუშაობა და რა მოცულობის დაფინანსება შეიძლება მიიღოს. დასრულდება არ არის სწორი კითხვა, იმიტომ რომ ამ სისტემის სრულყოფას დღესაც კი შეხედა პოლონეთი აკეთებს ყოველდღიურ რეჟიმში და ახლა ჩვენ როდის დავასრულებთ ეს კითხვა არა. ეს მუდმივად ხდება სრულყოფა, იმიტომ რომ იცვლება ევროკავშირის პრიორიტეტები. მინდა გითხრათ, რომ ევროკავშირის ბიუჯეტის ძალიან დიდი ნაწილი, საკმაოდ თითქმის 95% მიმართულია რეგიონულ განვითარებაზე და ჩვენ გარდა იმისა, რომ ჩვენთვის არის ევროკავშირთან დაახლოება ფასეულობით თვალსაზრისით ძალიან მნიშვნელოვანი, რომ მივიღოთ ის
რესურსები. აი თქვენ მაგალითად ალბათ ყველა სუნახია იგივე აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნებში, პოლონეთში, ჩეხეთში, სხვა ქვეყნებში, როდესაც აი გაევლიდა სოციალისტური შენობა რაღაც ყოფილი ხრუშოვის მსგავსი შენობა და დღეს არის ის კარგად მოპირკეთებული. ან პატარა ქალაქებში, დიდ ქალაქებში ძირითადად ესეთი ტიპის პროექტები სწორედ ევროკავშირიდან მოზიდული სახსრები. მაგალითად გეტყვით პოლონეთმა 15 წლის განმავლობაში მოიზიდა 87 მილიარდი ევრო. ჩეხეთმა 60 მილიარდი ევროზე მეტი. ბალტიის პირეთს ქვეყნებმა დააშენდა. მაგრამ ამის მოზიდვა რას ქვია ძირითადი ნაწილი გაწევრიანების მერე მოხდა. მაგრამ რაღაცა ხდება გაწევრიანების წინა პერიოდში, რაღაცა ხდება იმ პარტნიორობის რეჟიმში, რომელიც ჩვენ გვაქვს. მაგრამ ამას ჭირდება აქ შესაბამისი ინსტიტუციების შექმნა. დიახ, საქართველოს რეალობას რო დაუბრუნდეთ, თქვენ ბრძანეთ, რომ ეს სისტემა შეიცვალა და ვთქვათ თუ პროექტების წარდგენა ცენტრიდან ხდებოდა, ეხლა თვითონ მუნიციპალიტეტების დონეზე. რამდენად სრულყოფილი პროექტების წარდგენა ხდება და არის თუ არა დაშვებული შეცდომები, ანუ რაღაც ინფორმაცია გვაქვს ჯერ რომ გარკვეულწილად რამდენი პროექტიში იყო დაშვებული შეცდომა და ხიდის პროექტი იყო მცდარი ნახევარი ხიდი და რაღაც ესეთი პროექტი იყო წარდგენილი. ჩვენ ეს პროცესი რო დაიწყოს 2013 წელს, შეცდომები და ხარვეზიანი პროექტების რაოდენობა იყო საკმაოდ დიდი. Ну, შეიძლება ვთქვათ, რომ პირობითად ეს 30-35%-მდე იყო ზოგან ტენდერების ჩავარდნის პრობლემა, ზოგან პროექტების პრობლემა დაშენდა. მაგრამ ანუ ხარვეზები არის ამ სისტემაში. დავასრულებ თუ შეიძლება, მაგრამ დღეს ეს პრობლემები დასული არის სადღაც 4-5%-ის ფარგლებში პრობლემული პროექტები, მეტყვი ჯამში განხორციელდა 2500 პროექტი. სამ წლების განმავლობაში ეს არის 720 მილიონი და როცა 2500 პროექტზეა საუბარი, რასაკვირველია, იქ აღმოჩნდება გარკვეული პროექტები, სადაც რაღაც პრობლემები იქნება, ზოგან ობიექტური, ზოგან სუბიექტური, მაგრამ მინდა თქვა, რომ ამ პრინციპში თითქმის უკვე 4 წლის განმავლობაში ძალიან მნიშვნელოვანი პროგრესი გაიცადეს მუნიციპალიტეტებმა. მე პირდაპირ გეტყვით, რომ როდესაც პირველად 2013 წლის თებერვალში მათ ჩვენ წერილები გაუგზავნეთ, რომ თქვენ შეგიძლიათ, რომ მაგალითად მარტის ამ რიცხვამდე წარმოადგინოთ პროექტები, მათ გაუგვირდათ, რომ როგორ ჩვენ გვეკითხებით ამ პროექტებს. დღეს უკვე მათ ამ ეს სისტემა პროექტების შერჩევისა, პრიორიტიზაციისა, ტექნიკური დავალების შემუშავება, ტენდერის ჩატარება მნიშვნელოვანი პროგრესია მოწყობილი. დიახ, აი რამდენი იყო თქვა ესეთი პროექტი, რომელიც დაიწუნდეთ, არ განხორციელდეთ და ტენდერი ჩაი შალა. თუ შეგიძლიათ ეს სტატისტიკა გაგოთორნაწილად, ერთი არის პროექტების შერჩევა, ერთი პროექტების შერჩევა, მეორე არის თვითონ სატენდერო პროცედურა. პროექტების შერჩევის ძირითადი თვირთი პრიორიტეტების მიხედვით ალაგებენ მუნიციპალიტეტები და შესაბამისად ჩვენ ვეკითხნობთ მათ მიერ მოწოდებულ ინფორმაციას, უბრალოდ ფინანსური რესურსები შეზღუდულია და შესაბამისად რო მეტრაკლებად ყველა მუნიციპალიტეტმა მიიღოს ეს რესურსები რაღაც გარკვეული ლიმიტებს განსაზღვრავთ სპეციალური ობიექტური ფორმულით და შესაბამისად ხდება თანხების გამოყოფა. შემდგომ უკვე ამის იმპლემენტაცია ფაქტიურად გასულ წელს და წლევანდელ წელს, აი მე მინდა ითქვა, რომ იანვარში ჩვენ უკვე გამოყავით 175 მილიონი პროექტები, უკვე ტენდერი ჩატარებული და კონტრაქტებული არის თითქმის ნახევრის, აი დღევანდელი დღის მომავლობები და დაახლოებით აპრილის ბოლოსთვის სრულად იქნება დაკონტრაქტებული და სადაც დაკონტრაქტებული უკვე სამუშაოების დაწყება. დიახ, ან ძირთადი ხარვეზი არის ხოლმე პროექტებში და არა ტენდერებში პრობლემა, ხო? თუ იქაც და აქაც და მინიმუმამდე როდის შეიძლება, აი მოკლედ რომ ვიხატე, აი მინიმუმამდე როგორ უნდა მივიდეს ეს? ხარვეზი არის ძალიან პირობითი რაღაცა, იმიტომ რომ ხანდახან არის ტენდერი, რომ უბრალოდ არ შედიან კომპანიები, ხო, თქვა და შეიძლება გარმერული ტენდერი დაჭირდეს. ხლა ეს ხარვეზი არ არის, ასე ვთქვათ, არის რომ ვიღაცას მაგალითად არ უგვირს სადღაც რომელიღაც მაღალმთიანი მასში დასახლებაში რაღაცა წყლის პროექტის გაკეთება და თქვა შეიძლება მეორე ტენდერი დაჭირდეს რაღაცა, მაგრამ ეს ამის რიცხვი იმდენად ცირია უკვე, რომ თლიან ფონზე ზეგავლენას ვერ ახდენს. მე ვთქვი, შემიძლია გითხრათ, რომ თქვი 1000 გზა ახსენეთ. ამ 2400 პროექტში 1000 არის მართლაც წყლის პროექტი. ამ 1000 გზიდან 800 არის ესეთი გზა, სადაც ხელი არ დაკარებია მინიმუმ 20-30 წელიწადში. საბჭოთა კავშირის დაშლის შემდგომ საერთხელი არ იყო მიკარებული. ასეთი არის 1000-დან 800. საბავშვო ბაღი არის 2250. საბავშვო ბაღი არის ძალიან დიდი რაოდენობით და ანუ ეს პროექტები ამ წლის ბოლომდე დასრულდება, ხო? ეს 1000 გზა და ეს საბავშვო ბაღი. თუ ეს მიმდინარეა. არა, ამათ დიდი ნაწილი დასრულებულია. წელს მაგალითად გეტყვით, ზღებს ან დაკავშირებით. მაგალითად 3 წლის განმავლობაში დასრულდა 778 პროექტი. და წელს უკვე წლებს რომ დასრულდება, იმიანად გახდება 1050 დაახლოებით. ძალიან დიდი მადლობა ბატონთენგის გაცემაში მონაწილეობისთვის. როგორ ვითარდება რეგიონებში ინფრასტრუქტურა და როგორი არის დაფინანსების სისტემა? ეს იყო დღეს ბიზნეს კოდის მთავარი თემა. ხოლ 19-ე ისევ შევხვდებით ბიზნეს კოდის სტუდიაში. თქვენთვის პირდაპირ ეთერში ნინო ნატროშვილი მუშაობდა.